საკმაოდ მწვავე რეაქცია იყო გუშინ განსაკუთრებით პასეს საგაზაფხულო სესიის დაწყების პირველ დღეს, როდესაც თითქმის ყველა პოლიტიკურმა ჯგუფმა თავისი მკაფიო აზრი გამოხატა იმასთან დაკავშირებით, რომ აგრამუნტი უნდა გადადგეს. ეს იყო ერთ-ერთი მოთხოვნა და მგონი ყველა ერთსულოვანი იყო, უმრავლესობა ყოველ შემთხვევაში უმრავლესობას ასეთი პოზიცია ჰქონდა. დღეს იქნება, როგორც მოგეხსენებათ, პირველ საათზე ღია დებატები. ველოდებით, რომ იქნება საკმაოდ მწვავე კითხვები და შეფასებები პოლიტიკოსების მხრიდან და შედეგებზე ამწუთას არ შემილია თქვა არაფერი და კომენტარი გავაკეთო, თუმცა როგორც იცით, იქნება საკმაოდ ისეთი მწვავე დებატები და ჩვენც ცხადია მონაწილეობას მივიღებთ. სავარაუდოდ შეიძლება ჩვენც დავსვათ კითხვები, მაგრამ ჩვენც უერთდებით ჩვენს კოლეგებს იმ განცდაში და იმ შეფასებაში, რაც ზოგადად გუშინ გამოიხატა.